ლალი მოროშკინას ოჯახში ისევ ქორწილია, თუმცა ამჯერად არა თავად ცნობილი ჟურნალისტი თხოვდება, არამედ ცოლი მის ვაჟს მოჰყავს. ლალის 29 წლის შვილი სანდრო ჩაგანავა ჟურნალისტ ლალი ჯავახიაზე დაქორწინდა და უნდა ითქვას, რომ დედის მსგავსად არც მისი ბედნიერი დღეყოფილა შოუ ბიზნესს მოკლებული. Celebrity, politicos, journalists, ქორწილს არაერთი ცნობილი სახე დაესწრო. Მათ შორის ტელეწამყვანი დავით აკუბარდია მეუღლესთან, ნინო ჯანგირაშვილთან ერთად, მაია ბარათაშვილი, მარინა სალუქვაძე, თამარ ნადირაძე, ლიზა ვადაჭკორია, გივი სიხარულიძე და ასე შემდეგ. სხვათა შორის ეს უკანასკნელი ქორწილში თამადა გახლავთ. So give me your blessing sir. აღსანიშნავია ისიც, რომ სანდრომ და ლალიმ ქორწილში ტრადიციული ქართული ცეკვის ნაცვლად ვალსი შეასრულეს. შეგახსენებთ, რომ სანდრო ჩაგანავა ლალი მოროშკინას უფროსი ვაჟია, რომელიც ცნობილ ქალბატონს პირველი ქორწინებიდან ჰყავს. ლალის მეორე შვილი გიორგი უკვე 16 წლისაა. Music Box-ი სანდროს და ლალის გაბედნიერებას ულოცავს.